მეორე ნაწილით გიბრუნდებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, მივესალმები იმ მაყურებელს, რომელიც ახლა შემოგვიერთდა და ჩვენ ასე ველოდებით ჩართვას საფრანგეთიდან ჩართულია გიორგი. გიორგი, გამარჯობა. მოგესალმები გიორგი, მოგესალმები გოჩა, მოგესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ისევ იმ ავად სახსენებელ პროექტებზე და იქნება რამით გაგვახარო შენ ახლა ევროპული ამბებით. ბევრით ვერაფრით ვერ გაგახარებ, მოკლედ დაამტკიცეს ის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმების ახალი, ესე ვთქვათ, წესი, ახალი კანონი იქნება ცლად გაგვაცნო. კი ბატონო, შეჩერების მექანიზმი იყო ცოტა რთული აქამდე, ეხლა შესაძლებელია რომ შეჩერდეს ესა თუ ის ამა თუ იმ ქვეყანას შეუჩერდეს ვიზა ლიბერალიზაცია თუ ის არ შეასრულებს ძალიან ბევრ კრიტერიუმებს, რომლებსაც დაამატეს ეს კრიტერიუმები კიდე უფრო გაამარტივეს, ადრე იყო რომ ძიმე დანაშაულზე ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეხლა არის უფრო გამარტივებული, ესე რომ ვთქვათ, თუნდაც არადემოკრატიული გზით წასვლა შეიტანეს ესეთი ესა რა ქვია განმარტება, თუმცა რას ნიშნავს არადემოკრატიული განვითარება ქვეყნის? კი, არადემოკრატიული განვითარება ქვეყნის არის ესეთი შეიტანეს და მე მგონი ეს სპეციალურად საქართველოსთვის შემოიტანეს. არ ვიცი გიორგი, მაგრამ ეხლა ყველა მაყურებელს დარწმუნებული ვარ აინტერესებს, ნუ ეხლა რა თქმა უნდა ვხუმრობ, მაგრამ ზოგადად LGBT რა სტადიაში აქვს LGBT-სთან მიმართება თვითონ აი იმ კანონი. არ ვიცი, მაგრამ დამიჯერე ასეთი კითხვები იქნება, ჩვენ ხო სულ ამაზე ვსაუბრობთ და ვცდილობთ რომ აუხსნათ ხალხს, რომ ამის გამო არ გჯდის ევროპა. იქ არის არჩევნების გაყალბება, ესა რა ქვია, დემოკრატიული ინსტიტუტების შეჩერება, ჩვენ პირდაპირ შეგვიჩერდება ალბათ, იმიტომ რომ დღეს ბატონი შარვა პაპუაშვილი გამოგზავნდა და თქვა რომ ანტიკორუფციული სამსახური რა ქვია გააუქმეს, ეს იყო მეოთხე პუნქტი სხვათა შორის ევროკავშირის ესე ვთქვათ დავალებაში, რომელიც ჩვენ მოგწეს, რომ ის პირიქით უნდა გახდეს დამოუკიდებელი ეს სამსახური და ეს უნდა გახდეს უფრო ძლიერი და ამათ საერთოდ გააუქმეს და აუდიტს შეუერთდეს. აუდიტი კი ვიცით, ახლა სახელმწიფო ეს არის რა ქვია სტრუქტურა არ და ის უნდა ყოფილიყო სრულიად დამოუკიდებელი, ნეიტრალური და ასე შემდეგ და მიუქრობელი და მიუკერძოებელი. ჩვენ ახლა ვხუმრობდით რომ მიუკერძოებელი რაჟდენი, მაგრამ ეხ მიუკერძოებელი რაჟდენი ასე თუ ისე მაინც დამოუკიდებელი ეს იყო იმასთან შედარებით, რასაც ახლა ესენი აპირებენ. ზუსტად აი ესეთი ნაბიჯები არჩევნების გაყალბება არჩევნებში დღეს რაც გააკეთეს და ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. ხმების ისა რა ქვია ფაქტიურად შეიძლება ჩათვალოს შეუჩერეს, იმიტომ რომ 4 წელიწადში ერთხელ კეთილი ინებოსო. ან ეს როგორ წარმოუდგენიათ, რომ 4 წელიწადში ერთ დღეს მთელი საქართველოს ემიგრაცია უნდა მოწყდეს თავის იმას და უნდა ჩამოვიდეს. ან ამას ნორმალური ადამიანი რამე რომ მოხდეს კიდევაც, როგორ უნდა მოახერხო ამის უზრუნველყოფა? ამაზე თუ უფიქრია რა ვინმეს, იმიტომ რომ ეს ხომ არ არის ესე ერთ დღეს წარმოიდგინე ამდენი მოქალაქე უნდა ერთ დღეს ან წინა დღეს ხო უნდა მოაწყდეს და ჩამოვიდეს. 1-3 ოჯახი ვიცი, რომლებმაც წლების განმავლობაში ოჯახის წევრი დაკარგეს და უცხოეთიდან ვერ ჩამოვიდნენ დაგრძალვაზე. აბა, იმიტომ ვერ სკაიპით მეც ვიცი გიორგი, სკაიპით აყურებინეს დაგრძალვა, კაცო, ვერ მოახერხეს და ხმის მისაცემად, ნუ ახლა გასაგებია კანონი. ლოგისტიკა მაინც თუ აქვს წარმოდგენილი, ან როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გაკეთდეს? არა, გოჩა, აი რა კანონი უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ მივახციოთ შედეგს, მაგრამ კანონიერად. აი, მოდით ასეთი კანონი მივიღოთ, 800,000 გავთიშოთ საერთოდ არჩევნებიდან მოხსნათ და ოღონდ ეს კანონიერი იყოს.
ჩვენ ხო გაძლევთ საშუალებას ჩამოხვიდე და ხმამისზე. თუ შენ ვერ ჩამოხვალ, ეგ შენი ბრალია. და შენ მან ეს აგრძალვა ხომ არ არის კი, სინამდვილეში. ანუ მთლიანად ხო არ გიგზავნო, ჩამოდი და მიაცი ხმა. და თანაც ირლანდიამ მოიყვანეს მაგალითად, რომ აგერ დემოკრატიული ქვეყანაა, მაგრამ ირლანდიაში ეგრე აქვს ვიღებულიო და ნუ ახლა ის უფრო მეც გეტყვი, ისრაელი მოიყვანეს, კაცო, ისრაელშიო, თუ ისრაელში არ ახარო და ისრაელი ომის მდგომარეობაშია, იქ სხვა ესენი არის ახლა. ჩვენ პირდაპირ მუხლი 29 საქართველოს კონსტიტუციის, საქართველოს საარჩევნო კოდექსი, მუხლი 7, მუხლი 28 პირველი და მუხლი 28 მეორე ხმის უფლება შეიძლება შეიზღუდოს მხოლოდ კონსტიტუციის კაფიოდ განსაზღვრული შემთხვევებით ტერიტორიული საფუძველი ან უცხოეთში ყოფნა ასეთ შეზღუდვის საფუძველს არ იძლევა. პირდაპირ გვიწერია ეს და ამათმა კონსტიტუცია დაგვახიეს თავზე, გოჩა. ხო, ეს უკვე ეს საინტერესო აღარ არის, გიორგი. შენ ახლა არაფერს სიახლეს არ ამბობ. შენ ახლა ისეთ რა ყოველდღე ბავშვს რო სემდნენ და სადღაცას რო ვიღაცამ გაიგოს და აუ ის თავის შვილს სემს. ის სემს წლების განმავლობაში, ახლა დაინახე. ბოდიში ზარია ეთერში. კი ბატონო. გამარჯობათ, ორივე გიორგი. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო გოჩა. გაიხარ. საქართველოს უსურვებს მშვიდობას. ჩვენი დევიზი უნდა იყოს საქართველოს უპირველეს ყოვლისა, ბატონებო. დიახ. დანარჩენი გვერდზე უნდა გადავდოთ ყველაფერი. ადრესოსანი ზოგიერთ ოპოზიციას მე იმასთან არ დავდგები. როგორ შეიძლება ვინსთან არ დადგები? ყველა უნდა დავდგეს საქართველოს გადასარჩენად. მე პერიოდულად უყურებ, საერთოდ უყურებ ჩვენ გადასარჩენად და ბევრი მჯერლობა მიდის, რა თქმა უნდა, დღევანდელი პოლიტიკური მდგომარეობის, სოციალური მდგომარეობის შესახებ. მაგრამ ამ ხანაში ბორია ივანოვი და თავისი ეგრე ძაფზე დაკიდებული კუკლები მიდიან იმ დასმამდე, რომ არ ვიცი რამდენად ცნობილია მასე ასრულებენ ნაბიჯ მიდიან სუსლოვის დოქტრინამდე, არ ვიცი თქვენ საქმეს გუშინდა და სუსლოვის დოქტრინას თუ ისწავლთ, თუ არ იცნობთ, რა თქმა უნდა შეისწავლეთ. პირდაპირ და ხრუშჩოვის დროს დამყოლი პიროვნება იყო და შეასრულებდა საქართველოს განადგურება უნდა. ივანიშვილმა რამდენად ისმარა ავტომატურად უახლოვდება ამ დოქტრინას. ჩვენ წაკითხული ბატონო. შეიძლება თვითონ წინააღმდეგები იყვნენ საქართველოს მოსახლეობის სურვილის რომ თათრები არ შემოვიდნენ, არაბები არ შემოვიდნენ, მაგრამ თვითონ არაბებმა უნდა დაინახონ ეს რა ქვია კობახიძე რომელიც თავიანთი თავი დაითვალა 99 თავი რა დაკეთებს 100 გრამო 200 800 100000 აი ეს დათვალოს არა თავიანთი თავები 99 თავი დათვალოს კარგად მე მგონი ივანამდე ცლა მაინც ეწულინება ივანოვი უახლოვდება სუსლოვის დოქტრინას როგორც მან შეიმუშავა ხრუშჩოვის დროს ერთს გეტყვით ოღონდ რა იმ სუსლოვს ჰქონდა თავისი ინტერესი ამის ინტერესი განსხვავებული ამას ეგ მომენტი კი არ აინტერესებს ეგ შედეგად დგება თორე განსაზღვრული ეგ კი არა აქვს მაგას გეტყვის კი რა იყავს კაცო ეს ქართველებიც კარგად იყვნენ შედეგად დგება ეგ თორე მისი ინტერესი ამ შემთხვევაში არის ფულის მოგება კონკრეტულად ფულის მოგება თორე შედეგად სუსლოვის იქნება გიტლერის იქნება თუ იმის იქნება რა ქვია ბრეჟნევის საერთოდ არ აინტერესებს მეც მაგას ვამბობ რომ უახლოვდება თვითონ უახლოვდება თავისი საქმიანობით თორე შეიძლება სუსლოვი შეიძლება გაგებულიც არა აქვს და არც იცის ვინ იყო ასე მაგრამ თავისი ქმედებები თუ ახლოვდება მას არა თან სუსლოვის დოქტრინაში საქართველოს დასუსტებაზე მივიდა საუბარი სუსლო ეგ უნდა მეთქვა განადგურებაზე არა დასუსტებაზე კაი კაცი ხარ გაიხსნა მაქსიმუმი გამოსულ საჭირო საქართველოს უპირველეს ყოვლისა ეს დევიზი უნდა იყოს ყველასთვის კი ბატონო დიახ გეთანხმებით დიდი მადლობა ზარისთვის დიდი მადლობა ზარისთვის
იცი რა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ კონსტიტუციის დარღვევაზე და გიორგის ეცინება, იმიტომ რომ ესენი ყოველდღე არღვევენ ამ კონსტიტუციაზე. ასე თუ ისე მაინც ჩვენი ეს არის, რა ქვია, კანონია და ჩვენ პირდაპირ ამ კანონში გვიწერია, რომ საქართველოს დიასპორა ქვეყნის განუყოფელი ნაწილია. ანუ თუ ჩვენ ამას წერთ კანონში, რომ საქართველოს დიასპორა ჩვენ ვართ ეს რა ქვია, ხა მე არ ვთვლი ემიგრანტად თავს, იმიტომ რომ წელიწადში ეს რა ქვია, საქართველოში უფრო მე დროს ვატარებ ვიდრე εμაში. ვიღაცა ხო არის გოჩა, ვიღაცა კი არა, 99% არის ასეთი რა, რომელიც წავიდა და ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ეს რა ქვია, Skype-ით ნახა თავისი მშობლების ეს რა ქვია, დაკრძალვა, იმიტომ რომ ვერ ჩამოვიდა. ვერ მოახერხა, ხა 90,000 კაცი იყო 2024 წლის არჩევნებში ევროპაში, ესე ვთქვათ, დარეგისტრირებული ემაზე, რა ქვია, საზღვარგარეთის უბნებზე. აქედან მოვიდა 25, მხოლოდ 35,000. და 2024 წლის არჩევნებზე გახსოვს შენს და ახსოვს გიორგისაც, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვითხოვდით ამას, რომ დამატებით ეს უბნები გაგვიხსენით ევროპაში, იმის გამო, რომ აი ლიონიდან მაგალითად მაშინ რა ქვია, პარიზში ხმის მისაწემა ჩამოსვლა, ან ნიცადან პარიზში, ბორდოდან პარიზში ჩამოსვლა, თან ესენი 1 ოქტომბერს ატარებენ, ხო, სამუშაო დღე არის, გამოაცხადეს და არა შაბათი და ვერ წამოვა კაცი, რომელიც მუშაობს, ვერ გააცნეს ამან 90,000-დან ის კი დარეგისტრირდა, ავიდა ამაზე რა ქვია, აღრიცხვაზე, მაგრამ რახან სამუშაო დღე იყო, ვერ წამოვიდა და ვერ მიცა ესა რა ქვია, ხმა რა. ამიტომ ეხა ელემენტარულად 200 евро უნდა ჩამოვიდეს ნიცადან მატარებლით მაშინ რა ქვია, პარიზიდან ისე 200 евро უნდა გადაიხადოს და ჩავიდეს ემაში. ახლოს ხო არ არის კაცო, დიდია პარი, იგივეა გერმანიაში, ხო ეს ხო არ არის ბელგია და არ არის ნიდერლანდები, რომ დაჯექი იმაზე რა ქვია, მატარებელზე და 1 საათში ხარ ემაში. ამ ხელა ქვეყნებში ჩვენ ვითხოვდეთ ემას რა ქვია, იგივე ამერიკის შეერთებული შტატებში. ხო, ამათმა საერთოდ გაგვიუქმეს აი ამის საშუალებაც გაგვიუქმეს და გვეუბნებიან, რომ თბილისში ჩამოდიო, შემამაცხონებულო, ლილიდან თუ ვერ მივდივარ მე პარიზში. რანაირად ჩამოვალ ემაში რა ქვია, საქართველოში ხმის მისაწემად. ანუ ავტომატურად შემიზღუდე ის კონსტიტუციური უფლება, რომელიც საქართველოს კონსტიტუციაში შენ თვითონ ჩაწერე მამაცხონებო. მაგრამ ჭკვიანად რო არ იქცევი, ამიტომაც ჩამოგართვიე უფლებაო. ზარია ეთერში ჭკვიანად რო არ იქცევიან პარტიებსაც გაუუქმებს საერთოდ და ნუ ამ გზით მივდივართ და აგერ მივადგებით იმას, რომ ჩვენი ქვეყნების სიაში აღმოჩნდებით, სადაც დემოკრატიული ინსტიტუტები არ არის და ხო და ესენი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ევროპამ თვითონ შეგვიჩეროს გოჩა, ვაპატიე ზარი გვაქვს ეთერში და მე განვარცხოთ. კი ბატონო, ზარია შემოუშვი. გამარჯობათ. მოგესალმებით. ძალიან მისავალ თქვენი მომხრე 90 წლის ქალი ვარ და ვერ ჩამოვალ. მიდინაზე გამოსვლაზე ვერ ჩამოვალ, მაგრამ ვარ. გაიხარ. იქნება ვიდეო მაინც ჩააწერინოთ ვინმე თქვენს ახლობელს. ვეცდები შვილო, ვეცდები და გამოგვიგზავნოთ. ეს ივანიშვილზე დიდი მტერი საქართველოს არავინ არ აყავს. ჯერ ამბოლა ისინი რომ ხალხი რომ გაგზანა საზღვარგარეთ, სამუშაო თვითონ ხელი შეუწყო. მე თვითონ ეკლესია ცვლა აშენა, სავების ეკლესია და პირველი მტერი ეკლესიებისა და ხალხი საქართველოს მტერი ეგ არის. ეგ სასიკეთეს არაფერს არ მოუწევს საქართველოს, არაფერს. უნდა ვიმძულოთ როგორმე ჩვენი ქვეყანა დავიჭოთ. ჩვენი ღვთისმშობლის იმხედრი ქვეყანა. თქვენთან ერთად თავად გულით სულით. გაიხარეთ, მადლობა. გაიხარეთ, დიდი მადლობა. გააგრძელე გიორგი. კი, აი ყველაფერს აკეთებენ გოჩა იმისთვის, რომ ევროკავშირმა ჩვენ თვითონ შეგვიჩეროს ეს ყველაფერი. ხა ევროკავშირი, ჩვენი დღეს ამოვა ევროკავშირს ყელში და მართლა შეგვიჩერს. ხა ბიჭო, ელემენტარულად აი ყველაფერსო თავიდან ლოგიკურად მივყვეთ. სომხეთი არ იტყვის, რომ ძმაო, საქართველოს თუ ეხა ესეთი ის აქვს, რა ქვია და რატო არ აქვს? მაშინ სომხეთის მოქალაქეებს ესა რა ქვია, თავისუფალი მიმოსვლა. თურქეთი იტყვის, გოჩა, თურქეთს ამხელა თურქეთს დღემდე არ აქვს ესა რა ქვია, თავისუფალი მიმოსვლა. მათ 90 დღიანი არ აქვს
ესა რა ქვია ძალიან მოკლე აქვს რაღაც 10 დღიანი თუ 12 დღიანი აქვს შემოვიდა გავიდა რა ისიც გარკვეული ტიპის იქ ბიზნეს ბარათი უნდა გქონდეს ეს უნდა გქონდეს ის უნდა გქონდეს რა ესა რა ქვია სასტუმროს ბრონი უნდა ანახო უკანწამოს გარანტიები ასე შემდეგ მოწვევა მაინც უნდა გაგიკეთოს ვიღაცამ რომ შემოხეხა ის ვიზას არ გირყავს მაგრამ ეს მოწვევა რომელსაც პრეფექტურა იძლევა უნდა საფრანგეთიდან თურქეთის მოქალაქეს რომ გაუგზავნო უნდა გაუგზავნო ეს შეხვიდე მიხვიდე პრეფექტურაში გადაიხადო 45 ევრო გაუგზავნო ეს მოწვევა და თურქი მერე შემოვა ამე თურქეთი იტყვის ელემენტარულად ამხელა თურქეთი რომელიც ჩვენსავით ევროკავშირის წევრი ქვეყანა არის ხო უზბეკეთი ილტვის ევროკავშირთან ახალი პრეზიდენტი ილტვის ევროკავშირთან εμეს რა ქვია სიტუაციის დალაგების და ისინიც იტყვიან ახლა ის იტყვის კაცოდ ამერიკასთან დავალაგეთ ამასთან ეს ვქენით იმასთან ეს ვქენით ჩვენ მოქალაქეებსაც გაუხსენთ 48 მილიონიანია ეს რა ქვია უზბეკეთი და ამხელა ეკონომიკა ევროკავშირის დებატები იყო ამასთან ჩვენ არ ვიცოდით ამხელა ეკონომიკა წამოუქაჩია εμას რა ქვია უზბეკეთს ხელში წამოსაგრავი ქვეყანა აღარ არის ყველაფერს ესენი სპეციალურად აკეთებენ და რატო შემოაგდეს ეს ყველაფერი დღეს იმიტომ რომ ეს არაბიზაცია გადაიფაროს მე ამაში ვარ დარწმუნებული ამაში მე ვერავინ ვერ გადამაწყვეტ საბოლოო ჯამში რომ მე თქვან რომ ნახე არავინ საერთოდ არ გველაპარაკება და არავის არ უნდა ჩვენთან ურთიერთობა და ამ ხავს უნდა ამათზეც უარი ვთქვათ ანუ შენ ამბობ რომ იქამდე მივდივართ საბოლოო ჯამში ხო კი ბატონო მაგრამ იქამდე მივდივართ გიორგი სხვას მე ვერაფერს ვერ ვხედავ რა კი ბატონო ზარია გიორგი და გავაგრძელოთ საღამომშვიდობის Quai ხმაიდები ფიქრა ეს აგრეგა ბოლო რაშეიდება მოკეთ აი როგორ განა ბოტონა იაფუცაზე პარიზიდან სადამდე შეიძლება მივიდეთ ხო აი მოდი წარმოვიდნენ ყველაზე ცუდი ვარიანტი რომ 30-ში გობრონ მიხაილოვის დროს მათ მოხდა იქა ხალხი შეავიწროვეს რბილაკროსთან ეყოფათ აგრესიულ ვიცით კარგად ვიცით გამოთქმა რასაც ქვია ნაგლი ფრაერ ფულზე თანხა ეყოფათ ის რომ აი თქვენ რომ მოდით დუბაი კი არა ელ-რიადი კი არა ძალიან შაბლონურია მოდი დავარქვათ ერთ-ერთ ქალაქს არაბულ ქალაქს რა ქვია გობრონ მიხაილ იბნ აბულ კასიმი აი პირდაპირ ეგრო გააკეთონ მე რადმეზია რა არიან პატონები, აბა მოდით მაგაზები კეთება. მომიტევი ჯარგონები თუ არა, უკვე ეგრეა თითქმის მანამდე ვარ მიცული. მალო ბატონები. კი, მაგრამ მიქაელ გობრონი რატო მოიყვანეთ მაგალითად ის ყველის ციხის მცველი იყო და არაბებმა აწამეს და დაიღუპა ზუსტად მაშინ როდესაც არც ისლამში გადავიდა და არც სიმდიდრე აიღო რომელსაც თავაზობდნენ და მასთან ერთად კიდე 133 მებრძოლე დაიღუპა მე ვერ გავიგე რა მაგალითი იყო მოყოლებული ალბათ რაც გაახსენდა მე მგონი ისა თქვა ეხლა რაც მოადგა ენაზე და 30 ნოემბერი არის გობრონის ხსენების დღეა კი ჩვენ იმიტომ ვაკეთებთ ხო და ამიტომ რა ნუ კარგით ბოლომდე ვერ გავიგეთ ბატონო იქნება ხო აი ზარია შეიძლება ისო ეს ბატონი რეკავს და აბა შემოვუშვით გამარჯობათ ისმის ხო ჩემი ხმა დიახ ისმის კი მოგესალმებით ბატონო გიორგი ბატონო გოჩა ბატონო გიორგი ისო შესანიშნავად გიხავთ ეს გადაცემა ნამდვილი მამულიშვილების ძანდებით სილოქო არასდროს არ გამოვტოვო ხოლმე თქვენი ეს გადაცემა. გაიხარეთ. დიდი მადლობა. ეხლა რაც მინდა გითხრათ მთავარი ერთი საკითხი რაც მინდა ყურადღება გავამახვილო. მე ქალბატონ ირმას რომ მიყავდა დღეს მასთანაც დავრეკე. და მინდა ეხლა არ ვიცი ეხლა ეს სიტყვა როგორ შეესაბამება, მაგრამ გაგაფრთხილოთ რომ თქვენთვის ეხლა გამზადებული იქნება კოლექტიური ნაცმოძრაობის სტატუსი, ხო იცით ეს მოგეკერებათ ეს იარლიყი, მე დაიქოქებიან ეს ტროლები, ბოტები, იმიტომ რომ ხო უნდა დაერიცხოთ თანხა ბოლოს ბარათზე და ხო უნდა გაამართლონ ეს თანხა, თორემ მოხდებათ ერთ ადგილას ციხლიდან შეიცვლებიან. ყვაპიკუებს ვერ ნახავენ თუ რა არის, ასე რომ მინდა გისურვოთ ჩემო კარგო ხალხო რომ აი ამის წინაშეც მოგიწევთ ბრძოლა და ეს არ იქნება იოლი ბრძოლა და მე ესე მგონია
ფიქრობ რომ ეს მოხდება, აი 99% დარწმუნებული ვარ. ეს 1%-ის გამოუსწორებელი ოპტიმისტი რო ვარ, რაღაც იმას, მაგრამ არა, ბატონო ჩემო, არ გინდათ 99 პირდაპირ 100% თქვით, იმიტომ რომ ეს ბრძოლა უკვე დაიწყო. ეს 1% იმიტომ თქვი რომ რაღაც იდეით ვარ გამოუსწორებელი ოპტიმისტი, მაგრამ არც მაგ 1% იმჯერავს, რა თქმა უნდა და იცოდეთ ძალიან რთული ბრძოლა იქნება ეს. ეს ბრძოლა დაიწყო. აი თქვენ ნახავთ ახლა რა ვერ იმას იზავენ, ვერ გეტყვიან მაგას. შავზე თეთრიაო არ იტყვიან, არ იძახიან თუ რა და არ ამტკიცებენ მერე და თავიანთ მომხრეებში ამას არ ამყარებენ ამ მოსაზრებებს თუ რა არის. კიდევ უარესებს გაიგებთ. აი რაც რო წარმოგიდგენიათ, კი არ გაიგებთ ნახავთ. კი ბატონო. აბა წარმატებას გისურვებთ და გულშემატკივართა სიაში შეგიძლიათ რომ დამწეროთ. დიდი მადლობა. ერთად ვართ. მან ერთი რამეა ოღონდ ნელ-ნელა აკლდება მათ აი იმ ადამიანების რაოდენობა და ეს ბუნებრივია რომ მოაკლდება. ჯერ კიდევ აი როგორც თქვენ ახარ დარწმუნებული 100%-ით რომ ეს ბრძოლა იქნება და ალახის მოსხმა იქნება ყველაფერი, ასევე დარწმუნებული მე მგონი იმაშიც ახართ რომ თანდათანობით ესენი ისეთ გადაწყვეტილებებს ღებულობენ. ხო ის რომ კობახიძეს მოუწია და სარეკლამო ის იყო რა ქვია რგოლი, პასუხის გაცემა იყო თუ რა იყო, ხო საბოლოო ჯამში ისინი ცხვდებიან რომ მათი ეს გადაწყვეტილებები რომლებსაც ისინი ღებულობენ, როცა კატასტროფულ სიტუაციაში ხარ, შენი ნებისმიერი მოქმედება როგორც ჭაობში ჩაძერულისთვის, რაც უფრო მეტად ფართხალებ, მერე კიდევ უფრო მეტად იძირები. დაახლოებით ამ მდგომარეობაში შევიდა საქართველოს ხელისუფლება. ხელისუფლება, რომელიც კრიზისს არ აღიარებს, ის მერე უკვე კატასტროფაშია შესული თავისი ყველა მონაცემებით. ჯერ კიდევ სადავართ, ისეთ რაღაცეებს გავიგონებთ და ისეთ რაღაცეებს გამოაგორებენ ესენი. ხო, რაი თვითონვე მოაკლდება თავისივე ოცნების წევრები რომ არიან, მომხრეებზე აღარ ვლაპარაკობ. ოცნების წევრებიც კი, ხო ეხლა ჩვენ უკვე ვხედავთ რომ უკვე პოლიტ თავშესაფრებს ითხოვენ, გარბიან, ოცნებიდან გარბიან. აგერ რიჟვაძე გერმანიაში გაიქცა, მისი დაცვის წევრი პირდაპირ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიცეს დიპლომატიური ხელისუფლების რა ქვია თავშესაფარი. შეხედეთ რა შიგნითვე მოხდება ხალხო ეს. ქალბატონი რეკავდა ამის წინ კიდე რომ კობახიძეზე როცა ლაპარაკობ. იძულებულები არიან ისინიც. კი მე მესმის კიდევ გონი იძულებულია საერთოდაც არ მოსწონს, იმიტომ რომ კაცი რომელიც გუშინ ამბობდა რომ გერმანიაში უკვე სახელი მოხამედი უფრო მეტია ვიდრე გერმანული სახელი, იმას ეხლა როგორ გინდა რომ გააправოს და ილაპარაკოს და კი ეთყობოდა კიდევაც როგორ ლაპარაკობდა, ხო? ყოველგვარი ასე ვთქვათ, აი პირიქით გამოუვიდა. ყველა ის არგუმენტი რომელიც ჩამოთვალა, საპირისპირო შედეგი მიიღო. იმ ადამიანებსაც კი ცოტა ეჭიროებარებოდათ, გონი კარგი პროექტია, მგონი ისინიც დაფიქრდნენ რომ რაღაცა მთლად კარგად ვერ არის ამ არაბული ქალაქის პროექტში, ხო? აი ყველაზე ლიბერალებიც კი ამბობენ, ერთადერთი რასაც იძახიან რომ მოვაშოროთ, ქსენოფობიური არ იყოს, არაბული არა, ნებისმიერი სხვა რო იყოსო, ხო, აი ლიბერალურ ტელევიზიებსაც ვინც უყურებს. იქაც კი ისინი ამბობენ ეკონომიკური დათვლით, ხო, ამ პარამეტრებითაც თუ კი შევხედავთ, არ ვარგა ეს პროექტი. არც ერთი პარამეტრში არ ჯდება, რომ რამეში თქვა, რომ კი ბატონო, აი ეს კარგია. ვერ იტყვი, იმიტომ რომ ფაქტიურად არ არსებობს არგუმენტი იმისა, რომ ეს გაამართლო, იმიტომ რომ ასეთი ტიპის ინვესტიცია ნიშნავს ძალიან ცუდ დღეში ხარ. ძალიან ცუდ დღეში ხარ, როცა ასეთ პირობებზე მიდიხარ და მერე თან ის რაღაც გასაიდუმლებული მუხლებიც ეს უკვე ყველანი ხვდებით იმას, რომ ფულის გათეთრების, ფულის ამოღების, ან კიდევ ხო მექანიზმია ჩადებული იმისი, როგორც ჩვენ გადავიხადეთ წინა შემთხვევაშიც, ხალხი ბიუჯეტიდან გადავიხდით, მერე გაუქმდება ეს პროექტი, აღმოჩნდება თურმე იქ მუხლი ყოფილა ჩადებული ისეთი, რომ ესენი კი არ ზარალდებიან, კაცო. ესენი აგერ ლაპარაკობდით მე და გიორგი, ფორმების მეტის მოძებნა რა, გაიყოფენ. ამ ჩვენ ფულს კიდევ ესენი კიდევ ჩვენ დავზარალდებით. შეიძლება არც ავაშენებინოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზარალით ისევ ჩვენზე გადმოვადა. ყველანი უნდა მივხვდეთ იმას, რომ ეს ადამიანები საერთოდ არც ფიქრობენ იმაზე, რომ სახელმწიფოებრივი ინტერესი საერთოდ აქვთ. მათთვის მთავარია, იმიტომ არც უსლოვი აინტერესებს, არც იდეოლოგიები, არც პრორუსულობა, არც პროამერიკელობა. საერთოდ ერთი მექანიზმია მარტო, ფული როგორ გავაკეთოთ. როცა შენ სახელმწიფოსთვის არ გიბრძვია და ისე მოხვედი, ანუ ბრძოლის გარეშე და მართლა არ გიბრძვია მაშინ პატრიოტული გრძნობებიდან გამომდინარე, ну ბუნებრივია რომ შენ მას უყურებ როგორც ფულის საჭრელ დაზგას, ხო? ზარია ეთერში. გამარჯობათ. მოგესალმებით. ცოტაოდენი ნამუსიო გქონდეთ, რაც მაგათ ჩვენი ხალხი დახოცეს, ჩვენი ქვეყნიდან გაძიძეს.
ჩვენი ქვეყანა აოხრეს. ეგ თანხა ზღვაში წვეთია, კონტრიბუცია ეკუთვნით, მაგათ მეტი. უნდა გჩუქნიდნენ ხო? ხო. გერმანელებმა ებრაელებს რო გადაუხადეს ეს კონტრიბუცია, ფაქტობრივად ეს მოუთხოვთ. კაი კაცო. კოალიციაში უკვე დანომრილია იუსტიციის სახლში. ეს ოპერატორები უკვე მარიან დანომრილები, არაბულად უკვე. ისა ბატონო ჩემო ნომერი არაბული ციფრები ან უკუღმათ არ იქნება არაბული ციფრი. ციფრი საერთოდ არაბული ციფრებს ისედაც ხმარობდა. წარწერა იქნება უკუღმა წარწერა. მარცხნივარი და არის ქვეყანა ხალხი ციფრებს ისევ ისეწერე. შეამჩნია. აი ხარი. ეხლა ორ კუპლეტს საგიკითხავთ. ეს ქალბატონი იმასაც წაუგიჩე. დიახ გისმენთ. არაბის შემოგვესია, გადააშავეს მიდამო. ბიზო ვის მიწა სახიდი, ჯობს განზე გადგე გვიგანო, შადი მანთადო წავიდა, ჯუარის გორზე მოხვიდეთ, ორღანაშვილის დისპირას, აიგიშეთ თქვენით მოხვიდეთ. გაიხარე. ძალიან მადლობა ზარისთვის. ხო, თქვი გიორგი. ჩვენი წინა გადაცემაში მე და გოჩაე ბავშვებოდით ლაპარაკობდით რომ როგორ მოახერხებენო ეხლა ამ დაცულ ტერიტორიაზე გაყიდვას და გასხვისებასო და ეხლა უყურებ ეს კომპახიძეს ხელი მოუწერია ემაზე კაცო შეუცვალე სტატუსი დაცულ ტერიტორიას და იმის გაყიდვა შეიძლება ეგ დაცული იყო ჩვენთვის ის დაცული ტერიტორია იყო და მათთვის დაცული თვითონ არიან დამცველები და როცა უნდა დაიცავენ როცა უნდა არ დაიცავენ ბატონო იმიტომ რომ კონსტიტუციაში მიწის გაყიდვაც არ არის ეს ხო შევატანიეთ ბრძოლით და მთელი ამბავი ქართველი ხალხის კაცო ჩვენი კი არა სულ ყველასი ერთად ოღონდ იქ მუხლი ჩაწერეს იმიტომ რომ ესეთი მუხლი ადამიანი თუ აზროვნებ ხო ახლა ამას ვერ იტყოდი რომ არა ეგ არ ეწეროს ვერ წარმოიდგენდი ხო რომ ხელისუფლება შეიძლება ეს თემი მოსულიყვნენ რომ მხოლოდ ხელისუფლებას განსაკუთრებული შემთხვევაში და ამათვის განსაკუთრებული შემთხვევაა და კი ბატონო ამ განსაკუთრებული ხალხმა იფიქრა რომ ეს განსაკუთრებული შემთხვევა არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სახელმწიფოსთვის და აღმოჩნდა რომ თურმე არაბული ქალაქის მშენებლობა ყოფილა ეს სტრატეგიული მნიშვნელობის კი ბატონო ხო მაგრამ მე ჩვენ რო საუბრობდით იმ თანხებზე, რომელიც ჩადებულია თითქოს და ამ პროექტში, ადამიანებს კიდევ ერთხელ მინდა რომ უთხრათ, რა შეიძლება რომ მოხდეს. ეს ვარაუდია, ჩვენ ამას არ ვამტკიცებთ. ეს თუ გაიხსნება ოდესღაც ეს საიდუმლო დოკუმენტები, მაშინ გავიგებთ სიმართლეს. მაგრამ სავარაუდოდ ამ პროექტშიც, როგორც ნამახვანხესის პროექტში, იქნება ჩადებული პირგასამტეხლო რაღაც თანხა. ეს ახლა პატარა არ იქნება დაახლოებით ალბათ 300 მილიონი, შეიძლება 400-იც იყოს, სადაც ვალდებულებას იღებს საქართველოს მხარე, იმ შემთხვევაში თუ არაბულ კომპანიას ხელი შეეშლება აქ პროექტის განხორციელებაში, მაშინ ქართული მხარე, ანუ ბიუჯეტიდან გადაუხდის მას პირგასამტეხლოს, ანუ 400 ან 300 ან 400 მილიონს სავარაუდოდ. შეიძლება 200 იყოს, მაგრამ ეგ ცოტა არ არის ჩვენი ბიუჯეტისთვის. და რაც შემდგომში ბუნებრივია ატკატის სახით, ეგრეთ წოდებული ატკატის სახით, დაუბრუნდება ჩვენს მართველ ელიტას დაუბრუნდება, ოღონდ არა ბიუჯეტს და არა სახელმწიფოს, არამედ მართველ ელიტას დაუბრუნდება და სადღაც ოფშორულ ზონაში ანგარიშზე დაჯდება. აი ეს მარტივი სქემაა, რომელიც მუშავდება, როდესაც ხელისუფლებაში ხავს ბიზნესმენები და არა რეალურად პოლიტიკოსები, რომლებსაც ქვეყანაზე გული შესტკივა. პასუხი არაბის არ უგია. აი მენკაზე, ნამახვანხესზე პასუხისგებლობა დადგა, იმიტომ აქ ხო ერთი პირის პასუხისგებლობაზე არ არის ლაპარაკი. თქვა ვიღაც ეთქოს აი პრემიერ-მინისტრმა მოაწერა. არა, იქ ხო მთელი კომისია მუშაობს, მინისტრები, თავისი დარგების მიხედვით, ეკოლოგია იქნება ეს, ის იქნება, რა ქვია, შესწავლა იმისი, რა ქვია, ინფრასტრუქტურა, ეკონომიკა, ყველამ ხო დადო რაღაც გარკვეული დასკვნა. ვინმემ კი არა
თავრობა შეიძლება გადადგეს, კაცო, ამხელა წაგებული ის რო არის, მაგრამ ჩვენთან თავრობები კი არა, პრემიერები იცვლებიან იმაზე, რა ქვია, სისხლის სამართლის საქმეები აღძრული, მინისტრებზე სისხლის სამართლის საქმეები აღძრული, ხო? და ახლა დიდი ამბავი ახლა ესეც ჩაიშლება, გამოვალთ, ავტეხავთ ერთ ამბავს, 1-200-300 მილიონს კიდე ფულს გააკეთებენ რა. ძალიან მარტივად ალაგებენ ამ სიტუაციას ხალხო და არ ვიცი, ასეთი ხელისუფლებას სადამდე შეიძლება აპრავებდე კაცი, ხო? ბოლოს და ბოლოს ხო უნდა მიხვდე მესმის რაღაცა შეიძლება კონდეს პიროვნული ურთიერთობებიდან გამომდინარე, რაღაცა ხიფათებიდან გამომდინარე ზოგი ეს ამართლებს რომ რა ვქნა გამოსავალი სხვა. ხა ამაზე მეტი რაღა უნდა შეგიქმნან. ის რაც დღეს-დღას ხო, დღევანდელ სიტუაციაში რასაც ვთქვით, კიდე დაველოდებით, კიდევ და კიდევ დარწმუნებული ყავით უარესი და უარესი იქნება. ყოველდღე ახალ-ახალი გამოდის. აგერ ხმის უფლების წართმევა, სულ ელის. იმისი არ იყოს, ჩვენ ინსტიტუციებზე ვლაპარაკობ, შელამბობდი აგერ რომ პირიქ ევროკავშირმა გთხოვა რომ ეს დამოუკიდებელი ინსტიტუტი უნდა ყოფილიყო. და იმაზე რა თქვა, რას თხოვთო იმასო რა ანტიკორუფციულია, კაცო, იმასო ერთიო საბუთების ნახვა ევალებაო, თორე მეტი სხვა არაფერი კი არაო. ეს უბრალოდ თუ ქვიაო სახელი ესეთი ანტიკორუფციულიო, თორე სინამდვილეში არ არის მაგის საქმეო და მე ეფიქრეს, ეხლა ეს ბოდიშები სადამდე ვიხადოთ გამემას. საერთოდ გავაუქმოთ ეს ყველაფერი. და მარტივად და ნორმალურ ქვეყანაში კაცო, იქ არ ჭირდება ესე, მაგრამ ჩვენნაირი ტიპის ქვეყანაში საერთოდ მაშინ ოპოზიციას უნდა აძლევდე. აი ეს სადაც შემოწმებაა საჭირო, აუდიტი იქნება ეს, ანტიკორუფციული იქნება, ბიზნეს ომბუდსმენი იქნება, რახან დამოუკიდებელს ვერ აკეთებ. ჯორდაკი პირდაპირ ოპოზიციას მიეცი რა. და პასუხისმგებლობა აკიდე იმას. მაინც აკიდე რა, იმ ოპოზიციამ მერე თვითონ ერთმანეთში არ ყვიონა, თქვა სიტყვაზე, იმიდან მოგებული პარტიის მერე, თქვა ქართული ოცნება პირველი ადგილზე გასული, დანარჩენი 10 პარტია ინაწილებს, სიტყვაზე ვიძა 10 პარტია ინაწილებს, როგორ დააკომპლექტოს, ვინ უნდა იყოს, რა უნდა იყოს. მიეცი რა ეს მხარე რა, დაუჭამიათ ერთმანეთს. ხო, მაგრამ გამოვლენ ახლა და იტყვიან, ხო, ჩვენ ხო წინა არჩევნებზე ესე გავაკეთეთ, ანუ ომბუდსმენის პორტფელი მივეცით აგერ იოსელიანს, ხო, ანუ ელისაშვილის პარტიიდან იყო. ანუ იმ პარტიები, რომელიც თქვენ თვითონ შეყავთ პარლამენტში, იმ პარტიებს კი ნუ უნაწილებთ, კაცო, ეს ისევ თქვენი პარტიები. მექანიზმი გააკეთე მაშინ. მიუხედავად იმისა, რომ ვითომ ამან მდინარაძეს ხელი გაარტყა და რაღაც ისა, ვიცით, ვისიც შექმნილი იყო თავის დროზე, ვინ კურირებდა და ბოლომდე ვინ კურირებს, კაცო, მაგრამ ჩვენ საუბრობთ მართლა რეალურ ოპოზიციაზე. ოღონდ ჯანსაღ ოპოზიციაზე, რომელიც ხალხისთვის არის, კი არ მუშაობს დასავლეთზე, ან კიდე რომელიმე სხვა ქვეყანაზე, რომელიც მუდმივად თქვენ გეუბნებათ, რომ ამ ქვეყანას არ ჭირდება მაგალითად ასეთი პროექტი, იმიტომ რომ სამომავლოდ შეიძლება ძალიან დიდი საფრთხე გამოიწვიოს. ანუ ეროვნულად მოაზროვნე ოპოზიციას მიაცით ხოლმე ასეთ სადავეები ხელში, მაგრამ ეს ხომ თქვენი ინტერესი არ არის. გიორგი ერთ წამი და მე შენ. კი. ზარი შემოუშვით გველოდება. საღამოშვიდობის. მოგესალმებით, კარგი ქართველებო. გაიხარეთ, მოგესალმებით. მე ერთ რამეს ვიტყვი ახლა რომ დღეს საქართველოში უკვე დღეა ჭეშმარიტების მომენტი რა. და ეს რაც ხდება, აი ზოგიერთი მარგებელიას პრინციპით უნდა იმუშაოს ქართველი ერის მიმართ, იმიტომ რომ დღეს ხელისუფლებამ უკვე თავისი რეალური სახე გამოაჩინა რა. როგორ შეიძლება ხელისუფლება ჩამოართვა ემიგრანტებს ხალხს, რომლის ზურგზე დღეს საქართველოს დგას. თუ რამე კეთდება იგივე მშენებლობა, ბინების გაყიდვა, ნუ რა ხდება რა, ოჯახებს ინახავს ეს ხალხი, კარგი ცხოვრების გამო ისინი აქედან არ დასულან. და შენ უნამუსოდ ეუბნები რომ არ გაკუთლება რომ მიიღო შენი ქვეყნის ცხოვრების დაგეგმვაში, შენი ქვეყნის ცხოვრების მონაწილეობაში. ამიტომ მე გეუბნებით რომ ქართველი ხალხი 5 კაცი გამოვა 28-ში და მე ერთი რამე საკითხი მაინტერესებს და თუ გექნებათ სრული დააფიქსირეთ რომ ის ტერიტორია კწამიში ეკუთვნოდა საპატრიარქოს და მე ძალიან მაიქრებს და გული მწყდება რომ ამასთან დაკავშირებით არანაირი რეაქცია არ არის საპატრიარქოდან და ჩემი აზრით მეორე დღესვე უნდა რომ გაეკეთებია განცხადება ამ თემაზე საუბარსაც თუ დამთავრდებოდა რა. აი გაცხრეთ. საქართველოს უშუალოდ წარმატებას. ეს არ ვიცოდი ეგა რომ თურმე საპატრიარქოსი იყო შემთხვევით მოვისმინე და მამადოროთ ეს იმითი გავიგე და გეთანხმებით საპატრიარქომ რასაკვირველია უნდა კონდეს პოზიცია. საპატრიარქოსი აღარ იყო გოჩაევ 2016 წელს საპატრიარქოს გადაცეს ესა რა ქვია სხვა ტერიტორია ბობოყვათში და ესე ვთქვათ
გაუცვალა საპატრიარქო, მაგრამ საპატრიარქოს ამაზე აუცილებლად უნდა ქონებოდა მეც მე ვფიქრობ, რომ გააკეთებს საპატრიარქო გააკეთებს განცხადებას, თუ აქამდე არ გაუკეთებია, გააკეთებს. ანუ ცალკე მამაოები, ცალკე აღებულად რო ავიღოთ, ცალკე მამაოები აქტიურობენ და აკეთებენ განცხადებებს. ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ ჩვენს ემიგრანტებზე. და მილიარდ ნახევარზე მეტი შემოდის საქართველოში. ანუ წარმოიდგინე ემიგრაციას მილიარდ ნახევარზე მეტი. აი ინვესტიციებსა. შემოაქვთ ყოველთვიურად საქართველოში და ეს ბევრად მეტია, ვიდრე ის, რაც უნდა დაგვჭირდეს ჩვენ ამ მიწების გაყიდვაში. მოდი ემიგრანტებს მივყიდოთ მიწა, კაცო. მივცეთ ემიგრაციას, ანუ კოლექტიური რაღაც გავაკეთოთ და მივცეთ ეს მიწები და ყოველ თვიურად კიდე დარწმუნებული ვარ დაამატებენ ფულს და თვითონ ააშენებენ ამ ქალაქებს და თავიანთ ოჯახებს დაასახლებენ ქართველებს იქ. ქართველებს დაასაქმებენ, ყველაფერს თავი დავანებოთ. დაასახლებენ, კი ბატონო, კი ბატონო. გიორგი, ჩაერთე 4 წუთი დაგვრჩი, ჩაერთე შენ. შენ გისმენთ შენ გაძლევ დროს. ჩავერთები, მაგრამ ახლა მაინც კარგს რო ვერაფერს ვერ ვიტყვით, ფაქტია, იმიტომ რომ ეს ამათ ყველაფერი იმისკენ მიყავს, რომ ძალიან ცუდად შემოუტრიალდეს ეს ყველაფერი. ხა ბატონი რეკავდა და ნაცებს დაგიძახებენ, ნაცებს გვეძახიან ჩვენ უკვე, თან გვეძახის პაპუაშვილი, რომელმაც 2012 წელს მიშასგან კოჩა შენ გახსოვს, ერთლარად რო ეს არა ქვია, მიწები მიიღო საჩუქრად და ეს რა ქვია, გვეძახის ჩვენ მათიკაშვილი, გავიხსენოთ ის ცნობილი კადრები, მათიკაშვილი ეს რა ქვია, მიშა სააკაშვილის თამად იყო ნათიკაშვილი და ეს ხალხი გვეძახის ჩვენ ემას რა ქვია ნაცებს და ეს ხალხი გვიგზავნავს ჩვენ არჩევნებში მონაწილეობის მიღებად. 2012 წელს გიორგისაც ახსოვს და შენც გახსოვს გოჩა, გრიგოლ ვაშაძემ გამოუშვა დაახლოებით მსგავსი დირექტივა, რომ ვინც არ ავიდოდა ემაზე რა ქვია საკონსულო აღრიცხვაზე ის ვერ მიიღებდა არჩევნებში მონაწილეობას. მაშინ იყო ძალიან დიდი პროტესტი, იმედა რა ქვია, ემიგრანტებიდან, ქართული ოცნებაში ვეხაზიან ისინი აპროტესტებდნენ ამას და იგივე გზით წაბრძანდნენ ახლა ესენი. არ გამოუვათ, ეს არ გამოუვათ იმის გადაფარვაც, რომ არაბიზაცია გააправონ მერე ამ ყველაფერს. არ გამოუვა. აი ამის თქმა მინდოდა ეს რა ქვია. კი ბატონო, მე უბრალოდ სიმართლე რო გითხრა, მართლა მიგვირს, როგორ შეიძლება შენ რამენაირად გაამართლო, ანუ შეძლო ლოგიკური დასკვნა დადო 30,000 ოჯახის შემოყვანა, არაბი ოჯახის შემოყვანა საქართველოში და ან ის რომ შენ არაბებს აძლევ საშუალებას რომ ააშენო, ესე იგი მშენებელი ხონდა ჩამოვიდეს, ისევ არაბი იქნება თქვა და აძლევ, მაგრამ მინდა რომ ყველამ გაიგოს და პირველ რიგში არაბებმა, ჩვენ არაბების წინააღმდეგი კი არა ვართ, როგორც თქვათ ქსენოფობები ან შოვინისტები და ასე შემდეგ. არა, ჩვენ წინააღმდეგები ვართ, რომ ჩვენს პატარა ქვეყანაში ასეთი ანკლავები არ უნდა იქმნებოდეს. და ჩვენ პრეტენზია თქვენთან არა გვაქვს. პრეტენზია გვაქვს ხელისუფლებასთან. ისევე როგორც აჭარაში მე თურქთან პრეტენზია არ მაქვს. თურქს უნდა რომ დაიპყროს აჭარის რეგიონი. მე ეს მესმის. და შემიძლია ვთქვა, რომ კარგი პრეზიდენტია ერდოღანი თურქებისთვის, ვინაიდან ცდილობს რომ გააფართოვოს თავისი ტერიტორია. მე ჩემს ხელისუფლებასთან მაქვს ყოველთვის კითხვები და პრეტენზიები. რატომ აძლევ იმის საშუალებას, რომ ჩვენი ტერიტორიები ჩაუვარდეს ვიღაცას ხელში? და ყოველთვის ასე იქნება. მე თურქთან არ მექნება პრეტენზია. იმიტომ რომ იარაღით რო შემოსულიყო, არ შეეშალოთ რა ადამიანებს, იმათთან აგრესია კი არ უნდა გქონდეს, კაცო, ის ჩვეულებრივი ადამიანები არიან. აგრესია უნდა გქონდეს საკუთარ ხელისუფლებასთან. ის რომ იარაღით შემოდიოდეს, სხვა თემა, მაშინ აგრესია მის მიმართ მექნებოდა, მაგრამ ის არ შემოდეს იარაღით. ის გეუბნება, მე შენ გიყიდი და არსებობს ხალხი, რომელიც ყიდის. ამ შემთხვევაში ამ ხალხი უნდა გქონდეს პრეტენზია. ორივე ხელით მივესალმებოდი არაბებს, რომ შემოდიოდნენ
და რაიმე დიდი ქარხნის მშენებლობას ამაშობოდნენ. მართლა ინვესტირება რო ყოფილიყო. მართლა ინვესტირება რო ყოფილიყო. და გიორგი, ვინმე შესთავაზა ეგა? და ვინმე უთხრა, რომ აი ბიზნესის განვითარების თვალსაზრისით. არა, ესენი ხომ იმას თავაზობენ, რაც აქაც ხომ არაბიზმრალი არ არის ეგ. თორე კაპიტალი იმათ რო აქვს, იმდენი უნდა მართლასაც წაიღონ არიციან. და შეთავაზე რა ნორმალური რა, ტვინი ხო უნდა გეყოს. ბიზნესმენი ხარ თან კაცო და ბიზნესმენი მოვიდა, პოლიტიკოსი ხო არ არის ეხლა, ვინც მართავს ქვეყანას. შეთავაზე რა ისეთი რამე რომ ხალხმაც მოიგოს, ქვეყანამაც მოიგოს, არაბიც კმაყოფილი ყავდეს და ნებისმიერი სხვა. ხო შეიძლება ამის შეთავაზება. არაბს შენ რო უთხრა რომ ქარხანა ამიშენე აქ, მაშინ 10 კაცს რაში მიიღა? არაბი გეტყვის, მე კი აგიშენებ, 10 კაცი რაში კი ბატონო, იმის არ იყოს, ნაგვის გადამამუშავებელზე ვიცი, შევეხე ერთხელ რაღაცა სიტუაცია იყო, იმხელა 10 კაცებს ითხოვდნენ, კარგად იღავითო წავიდნენ. აქ ხო სინამდვილეში ხელისუფალის ინტერესი ხო რა არის? ემ ძალაუფლებას იყენებს ერთი რამისთვის. ფული იშოვოს რაც შეიძლება მეტი. ესაა მთავარი ამოცანა. აქ ვართ წაგებულები მთელი ამ წლების მანძილზე, რომ ნებისმიერი ძალაუფლებაში მოსული ადამიანები ერთ რამეს ფიქრობენ მარტო, მაგრამ არა მარტო ეს ადამიანები, ბევრ რაღაცაში აი იმის არ იყოს, ვამართლებთ ხო რაღაცას, რუსული სიტყვა ტაკუდობნა, ასე უფრო გვაწყობს. ეს არის რომ ფული როგორ ვიშოვოთ. ყველანი თითქმის ამ იმაზე როცა გადავერთეთ, მე უკვე გვერდზე დარჩა მართლა რეალურად ის ინტერესები, რომ ფულით საჭიროა, მაგრამ შინაგანად, მორალურად რაღაცაში მართალი ხო უნდა იყო. ესა აქ იმ გიორგი სადაც არის, ის დასავლეთი ერთი მაგითი არის წინ რომ წავიდა, რომ არის რაღაცა, რასაც ფეხი ვერ გადააბიჯეს, თორე იმათ ცუდი ამბები უკეთებიათ, კაცო, არაფერთ არ განსხვავდებიან ბევრი ჩვენგან. იქაც იყო ღალატიც, იქაც იყო გაკიდვა, იქაც იყო კორუფცია. აი ესეთი პირობებით, აი რასაც არაბებს აძლევენ. ფრანგებიც რო შემოყავდეს, გერმანელებიც და ამერიკელებიც მაინც წინააღმდეგ ვიქნებოდი, მიუხედავად იმისა, რომ სადა დედამიწაა განსხვავება, კაცო, ის კულტურულად შემოდის და ქართული აზროვნებაში ჩაჯდება და ხვალ შენსავით კარგი მოქალაქე იქნება. თან არ მეკმნის ბებრო, მაგრამ მიუხედავად ამისა გეთანხმები. რატომ? მიუხედავად ამისა ხომ ეთანხმები, კაცო. რატომ ეს? ხო, მაგრამ აქ რო ევროპელი შემოვიდეს, სიტყვა აი 30000 კაცი რო შემოიყვანო ევროპელებს დაასახლო. 30 წელიწადში უკვე 30000 კი არა 50000 ქართველი იქნება. ქართველი ფრანგი, ქართველი გერმანელი. იმიტომ რომ ისინი კი მათი იტალიელებზე და ესპანელებზე ვსაუბრობდით. ისინი კულტურის თვალსაზრისით ფაქტურად გვანან ქართველებს. ასეთ ეხლა იტალიელები რო ჩამოიყვანო და ესპანელები. მე საშუალებას ვერ დავინახავ და რატო? იმიტომ რომ 30 წელიწადში უბრალოდ იტალიური წარმოშობის ქართველი მეყოლება აქვს. იგივე კულტურით იგივე ადათით, ანუ ეგაცო ერთი ცოლი ყავზე, იგივე ღვინოსვა იგივეა. მაგრამ დემოკრატიის მოყვარული ადამიანი, რომელიც ვერ აიტანს, თქვა, ანტიდემოკრატიულ პროცესებს და შენთან ერთად ადამიანს შეეცდება, რომ ააშენოს დემოკრატიული საქართველო. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნები, ქართველი იქნება იტალიური ან ესპანური წარმოშობის, ან ფრანგული. რასაც ვერ ვიტყვით ამ ეთნოსზე, რომელზეც ვსაუბრობთ. ისინი ასიმილირებას არ გადიან სოციუმში. აგერ ევროპაში ჩანს ეს, სადაც აგერ იმაზე თან იმ ევროპაში, რომელიც ფინანსურად, ეკონომიკურად ყველაფრით ძლიერია, დემოგრაფიულად, იქ ვერ მოახერხეს. ხო, იმ ევროპელებმა ვერ გადახარშეს საბოლოო ჯამში, ვერ მოხდა მულტიკულტურის შექმნა და წარმოიშვა პრობლემა. და ჩვენთან ამ სიტუაციაში რა, რომელ მულტიკულტურაზე ვლაპარაკობთ, ხალხო აღარ ვიქნებით ხვალ საერთოდ. არა, თან ყველა რო იხსენებს დავით აღმაშენებლის დროს, რომ მულტიკონფესიური და მულტიკულტურული. დავით აღმაშენებელს, ბიჭო, ეჭირა ნახევარი აზია, რა ქვია, მარცხნივ ნახევარი ევროპა მარჯვნივ და ისეთი ძლიერი იყო მაშინ საქართველოს, რომ იმის შიში, რომ რომელიმე, თქვათ, ან სათავადო, ან ვიღა ხმას ამოიღებს და დაიპყრობს ქვეყანას და ქართველობას საგართვებს, არ არსებობდა. შენ ისეთი მაგალითი მომიყვანე, იგი რომ აი მოიყვანე ამასიის ზავი 1555 წლის ამბები მოიყვანე მაგალითად, რომ რა მოხდა მე ახლა სპარსეთმა ნახევარი სპარსეთმა წაიღო ნახევარი ოსმალეთმა, რა მოხდა მე? რას ქვია, რა მოხდა? აბა ტყილად იბრძოდნენ ჩვენი მეფეები და თავადები? ტყილად იბრძოდნენ? მაშინ არ უნდა ებრძოდათ იმათ და ეთქვათ, რა პრობლემაა, კაცო, აგერ აქ კახეთში ჩავალ სპარსების ქვეშ ვიქნები, აგერ ჩავალ, რა ქვია, ქუთაისში და იმ ვიქნები ოსმალების ქვეშ, ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ არა ბრძოლა გამოუცხადეს. გიორგი, კაცი ახლა კიდე გეუბნები, არ მინდა მე კიდე თავს ვიკავებ, თორე აქედან ჯერ კორკოტა მაგალითად პირდაპირ ლაპარაკობდა და ვიღაც
იმ კაცისგან არ ველოდი, 400 წელი იყვნენ არაბები, მაგრამ ეთყობ არა, მე ხო ყველაფერი ასეთი კრიტერიუმებით როგორ უნდა მიუდგეთ, ხალხო რეპს ვლაპარაკობთ, ხო? აი როგორ შეიძლება, ხო, კაცი ამას რო გეტყვის, თან ეს ხომ არ არის რეჟისორი ადამიანი ასეთ რაღაცას რო გეუნება, უკვე სადამდე ვართ მისული, რომ როგორ მე გავამართლოთ და ყველაფერზე წავალთ. არა, თან ვერ ამართლებ, იმიტომ რომ დაპყრობილი ვიყავი და ყოველდღე ვებრძოდი იმ არაბულ დაპყრობას და შენ მეუბნები რომ იგივე ვარიანტია ის რო იყო მაშინ ბრძოლა და იგივე ვარიანტია დღეს რომ ვყიდით ჩემით. ანუ ერთი და იგივეა. აი ამას ცდილობს რომ ჩაუდოს ადამიანებს ტვინში და ვერ ჩადებ რა, იმიტომ რომ ლოგიკურად ვინც მსჯელობს ლოგიკურად ხვდება რომ ერთია იარაღით შემოსული, რომელსაც მე ვერ მივიღებ, ვერ დავემორჩილები და მუდმივად ბრძოლაში ვიქნები, ეს ერთი ვარიანტია და მეორეა, რომელსაც მე მივყიდი მიწას და წყნარად ვიქნები და ვუყურებ, როგორ მრავლდებიან ისინი და ხმას ვერ ამოვიღებ, იმიტომ რომ ეს ოფიციალურად ხდება. აი ეს განსხვავება თუ ვერ დაინახე, მაშინ კარგად ყოფილა შენი საქმე. კეთილი. ჩვენი დრო ამოიწურა. გიორგი, ხო, სამწუხაროდ მესამე ნაწილი არა გვაქვს დღეს. სამწუხაროდ, შევეცდებით რომ მომავალ ორშაბათს გავაკეთოთ სამნაწილიანი. მადლობა რომ მონაწილეობ გიორგი, რომ ნახულობ დროს, ეგ აქტუალური თემაა და ჩვენ ყოველ დღე ვისაც როგორ შეგვიძლია უნდა ვიყოთ ჩართულები. გოჩა, მადლობა. დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ორშაბათს 8:30-დან 10:30-მდე ვიქნებით თქვენთან ერთად. კარგად ბრძანდებოდეთ.